ძალიან კარგი ამბავი აქვს საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკას. აქ გუშინ პერუს წიგნების კუთხე გაიხსნა. პერუს წიგნების კუთხე ეროვნულ ბიბლიოთეკაში ელჩმა გახსნა. ახლა ჩვენს გვერდით არის კონსული ბატონი მიხეილი, რომელმაც დარწმუნებულია, რომელსაც უფრო მეტი ინფორმაცია აქვს ამ ამბავზე. დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, მოგესალმებით. რა გახსენით და როგორ დაიწყო საერთოდ მუშაობა ამ პერუს წიგნების კუთხის გახსნა? პირველ ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. გუშინ ჩვენ ეროვნულ ბიბლიოთეკაში გახსენით პერუს წიგნების კუთხე. ეს არის მხოლოდ დასაწყისი, ის გახსნა ელჩმა, რომელიც აქ იყო სპეციალური მისიით ჩამოსული, სხვა შორის მარწმუნებათა სიგნალები გადასცა საქართველოს პრეზიდენტს და მისი უფლებამოსილება შევიდა ძალაში. ელჩი სამწუხაროდ არ არის თბილისში, ანუ მისი რეზიდენცია არ არის თბილისში, ის ანკარაში იქნება, მაგრამ ფარავს საქართველოს, თურქეთს, აზერბაიჯანს და ირანს ერთობლივად. და ჩვენ თავიდანვე ჰქონდა შედგენილი ძალიან საინტერესო გეგმა, რომელიც ითვალისწინებს ორ ქვეყანას შორის არამხოლოდ ეკონომიკური, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული კავშირების ურთიერთობას. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან გაიზარდა საქართველოს ინტერესი პერუს მიმართ და ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე მიდის ტურისტად პერუში. ამას ხელი შეუწყო იმანაც, რომ ბოლოს მიმდინარე წლის სექტემბერში უკვე ხელი მოეწერა შეთანხმებას უვიზო მიმოსვლის შესახებ. სამწუხაროდ ჯერჯერობით ძალაში შესული არ არის, იმიტომ რომ რაღაც ტექნიკური დეტალები არის დარჩენილი, მაგრამ ძალიან მალე ეს ტექნიკური დეტალებიც მოიხსნება და შესაბამისად რამდენ ხანში ვიმოგზავრებთ უვიზოდ? აუ, ძალიან რთულია ხა ამის თქმა, მაგრამ 2024-ში ეს საკითხი იქნება გადაწყვეტილი. ჩვენ თავიდანვე ჰქონდა დაგეგმილი და ძალიან დიდიდან განსაკუთრებული მადლობა მინდა მოუხადოს ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელობას, პირადად გიორგი კეკელიძეს, რომელთანაც ჩვენ ჰქონდა და გვაქვს შედგენილი გეგმა ამ ურთიერთობის. ეს არის პირველი ნაბიჯი, რასაც ჰქვია პერუს წიგნების კუთხის გახსნა ეროვნულ ბიბლიოთეკაში. შემდეგი ნაბიჯი იქნება აუცილებლად ქართული წიგნების კუთხის გახსნა ლიმაში და ამაზე გუშინ ჩვენ ელჩთან ჰქონდა საუბარი და ამას გეგმავთ 2024 წლის განმავლობაში. მაგრამ ეს არ მინდა ჩავთვალოთ, რომ ამ კუთხეის გახსნით ლიმაში ან თბილისში შემოვიფარგლებთ. ჩვენ გვინდა, რომ ეს ურთიერთობები კიდევ უფრო ღრმა და უფრო საინტერესო გავხადოთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ეროვნული ბიბლიოთეკის ინგლისურენოვანი წიგნების დარბაზში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო და კარგია, იმიტომ რომ ჩვენს თანამოქალაქეებს განსაკუთრებით ახალგაზრდებს აძლევს იმის საშუალებას, რომ ინგლისურენოვან წიგნებს გაეცნონ და მაქსიმალური მეტი ინფორმაცია მიიღონ. და აი ზუსტად გუშინ გიორგიმაც აღნიშნა ამის შესახებ და ეცდანაც ჰქონდა ჩვენ საუბარი, რომ ჩვენი მიზანი არის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გავხსნოთ მაგიური რეალიზმის კაბინეტი, ბიბლიოთეკა, დარბაზი, სადაც ლათინოამერიკული და ესპანურენოვანი წერლების წიგნები იქნება წარმოდგენილი. მით უფრო რომ აი თქვენ ცით ალბათ და ჩვენი მკითხველების და ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესი ამ წერლების მიმართ არის ძალიან დიდი და ბოლო პერიოდის განმავლობაში ამის სტატისტიკაც გვაჩვენებს, ხო, იმ ძალიან ბევრი საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და ქართულად ნათარგმნი წიგნი იქნა დაბეჭდილი. ძალიან დიდი მადლობა ამ მოწურავი ინფორმაციისთვის. მოკლედ ბატონი მიხეილისგან გავიგეთ, რომ ვაგრძელებთ ამ კულტურულ ურთიერთობებს განსაკუთრებით პერუსთან. როგორც ბატონმა მიხეილმა აღნიშნა, იგეგმება ქართული კუთხის გახსნაც პერუსთან და ქალაქში ლიმაში. მე კი ჩვენ ჩართვამდე გადავათვალე ერთ ლიტერატურა და ვეტყვი ჩვენს მაყურებელს ახლა, რომ აქ ძალიან საინტერესო წიგნების შეუძლიათ რომ გაეცნან. შესაბამისად გიტოვებთ ძალიან კარგ ახალ ამბავს ეროვნულ ბიბლიოთეკაში. პერუს წიგნების კუთხე არის უკვე. თამთა, ძალიან დიდი მადლობა შენ, ნამდვილად ძალიან საინტერესო სიახლე გაგვაცანი ჩვენ და ჩვენს მაყურებელს. წარმატებები.